ჩემი უფლება ვიცოდე ამ ლოზუნგით 21 ივნის 3 საათზე თბილისში საყვირების აქცია გამართება კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდულობა მოძრაობამ საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ ცენტრთან აქცია გამართა და ეროვნული ცენტრის გადაწყვეტილებები გააპროტესტა. ახალგაზრდები კომუნიკაციების ეროვნულ ცენტრს მოუწოდებენ ჩადგნენ ხალხის სამსახურში და ყველა მედია საშუალებას თანაბრად ქონდეს ინფორმაციის მიწოდების საშუალება. როდეს დაწესებულება არის, რომელიც ერთპიროვნულ გადაწყვეტილებებს იღებს და არ აძლევს სხვა ალტერნატიულ მედია საშუალებას გამოხატონ და მიაწოდონ ხალხს ობიექტური ინფორმაცია. ჩვენ მოვითხოვთ, რომ ირაკლი ჩიქოვანი, მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე, იყოს ჩადგეს ხალხის სამსახურში და არ შეძლოს მიხეილ სააკაშვილის დაკვეთებს. ჩვენი პროტესტი არის ძალიან სადი და ძალიან კაპიო, რომელიც შეგვიწონ ამ ადამიანებმა ბოლშევიკური გადაწყვეტილებების გაფორმება და ვითომდა სიტყვის და დემოკრატიის განვითარებისთვის საქართველოში მსგავს ტიპის გადაწყვეტილებების მიღებამ.